ყოველთვის მადლობა გადაგიხდით რომ მონაწილეობთ დღევანდელ გადაცემაში და დავიწყებთ პირდაპირ პროფკავშირებს საუბარს, იმიტომ რომ მაშინაც როდესაც ჩვენ ვახუძნებდით პროფკავშირს, ბევრი სხვადასხვა აზრი მოისმინეთ იმასთან დაკავშირებით, რომ პროფკავშირზე მოქალაქეებს ახსენდებათ ხოლმე საბჭოთა კავშირი იმ რაღაც ტოტალიტარული რეჟიმის გამო, რომელიც მაშინ საბჭოთა კავშირს ქონდა დამყარებული. თქვენ რო გვიამბობთ პროფკავშირების ისტორია და რატო არ უნდა გვახსენდებოდეს პროფესიული კავშირის ხსენებაზე პირდაპირ სსრკ? დიდი მადლობა და პირველ რიგში გილოცავთ პროფკავშირის დაფუძნებას. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის და შრომელების წარმატების წინაპირობა არის უდავოდ და ამაზე მიგვითითებს ისტორია. ზოგადად მათ შორის რაღაცა სოციალური დაცვის და კეთილდღეობის სახელმწიფოების შექმნის ისტორია, თუ სადმე რაიმე გამარჯვებისთვის მიუღწევია შრომელებს, თუ დღეს არსებობს მათ შორის დასვენების დღე და არსებობს შვებულება და არსებობს სხვადასხვა სოციალური ინსტიტუტი, რომელიც უზრუნველყოფს რაღაც სოციალურ თანასწორობას და სოციალურ სამართლიანობას. ეს შრომელების გაერთიანებების და პროფკავშირების მოძრაობის უდაოდ შედეგია და დღესაც თუ სოციალური კეთილდღეობის მიხედვით გამოვაჭრეთ ქვეყნებს, ეს ის ქვეყნებია, სადაც პროფკავშირები ძლიერია და პირიქით ჩვენს ქვეყანაშიც კარგად ჩანს ეს შეფარდება, ხო, როგორი სუსტია პროფკავშირი სამწუხაროდ და როგორ დაბალი დონის სტანდარტი არის სოციალური კეთილდღეობის და პირველ რიგში მშრომელების უფლებების და მშრომელების აცადა სამუშაო პირობებს, ხო? კოტე, ახსენეთ, რომ სუსტიაო პროფკავშირიო და რაღაც არ მინდა, რომ გაუშვა ეს შანსი ხელიდან, რომ კითხო, რატომ არის სუსტი, რა განაპირობებს არსებული პროფკავშირების სისუსტეს, რატომ ვერ ართმევენ ისინი თავს? მით უფრო, როცა ვიცით, რომ პროფესიული კავშირები ძირითადად სპეციალისტებით არის დაკომპლექტებული, თუმცა ალტერნატიული პროფკავშირები, აი ამ შემთხვევაში თუნდაც ჩვენი პროფკავშირი რო ავიღოთ, არის ძალიან ჭრელი, ჟურნალისტები ვართ ჩვენ უმეტესობა და იურისტი შეიძლება არც ერთი არ იყოს, აბა მიგვაჩნდა რომ შეგვიძლია ჩვენი უფლებების დაცვა სამართლებრივადაც. რატომ არის სუსტი, რას ფიქრობთ თქვენ? ანუ ზოგადად თქვენთან კარგად აღნიშნეთ, რომ პროფკავშირის იდეა დისკრედიტირებულია, ასოცირდება რაღაცა შავმელ წარსულთან, ესე თითქოს წარსულში არაფერი არ ყოფილიყოს აღირებული და მათ შორის საზოგადოებრივი გაერთიანებების და რაღაცა ერთობლივი ბრძოლების კითხვით. ეს აბსოლუტურად რაღაცა დავიწყებულია, ეს ტრადიცია დავიწყებულია ცოდნა პროფკავშირული ბრძოლის და ეს თავისთავად ასუსტებს პროფკავშირების იდეას და მოძრაობას და რაღაცა ახლიდან არის შესაქმნელი ეს ცოდნა და ახალი ლეგიტიმაცია აქვს შესაძენი პროფკავშირების იდეას. თავის მხრივ, რა თქმა უნდა, არსებობს ძალიან ბევრი ხელისშემშლელი ფაქტორი ბიზნესის მხრიდან და სახელმწიფოს მხრიდან. სახელმწიფოს არა აქვს შესაძლებლობა რაღაც აკანონმდებლო ბაზა, რომელიც გააძლიერებდა უკეთ პროფკავშირებს და არ ატარებს შესაძლებლობის პოლიტიკებს, რომლებიც დაიცავდა რაღაც პროფკავშირ გაერთიანებას, მათ შორის ისეთი წარმონაქმნებისგან, როგორც არის წოდებული ყვითელი პროფკავშირი, რომელიც ფაქტობრივად ფორმალურად არის პროფკავშირი და პროფკავშირის იდეას არ ატარებს და რეალურად არის კომპანიის ინტერესის გამტარებელი, თუმცა ისიც უნდა თვალწინ ვიტყოდეთ პროფკავშირებშიც ეს ადამიანები არიან, რომლებიც საჩაგრულები არიან ამ სისტემაში, ხო? მაგრამ ნუ აი ეს რაღაც დაპირისპირებები პროფკავშირებს შორის, რომელიც ხელოვნურად არის შექმნილი და გადაპირების ცდელობები ვიტყოდეთ პროფკავშირში ან კომპანიასთან შეკრებილ პროფკავშირში მებრძოლი მშრომელების ყოველდღიური პრაქტიკაა და ამასთან დაპირისპირება უწევს იგივე მეტროს პროფკავშირს, რომელსაც დღეს გაესაუბრებით, ხო? ანუ ბიზნესის ლობი და ბიზნესის ასოციაციები, ან ბიზნეს გაერთიანებები, როგორიც ძლიერია, ეს ჩვენ კარგად ვიცით და კარგად დავინახეთ იგივე შრომის კოდექსის რეფორმის პროცესში, რომელიც შემოდგომაზე მიმდინარეობდა. იქ ამხელა კამპანია გამოიწყო უცხოთ ბიზნესმა ამ რეფორმების და შრომელთა უფლებების და ინტერესების გაძლიერებისთვის შემოტანილი რაღაცა ინიციატივების საწინააღმდეგოდ. ამხელა საინფორმაციო კამპანია დაიწყო ბიზნესმა, კარგად ვიცით, აბსოლუტურ ტყუილზე და ძლიერებული კამპანია, ამიტომ ძალიან ბევრი ფაქტორია, რაც აფერხებს პროფკავშირების, რაც ასუსტებს პროფკავშირებს და ძალიან დიდი აღმართი აქვს ასავლელი პროფკავშირებს იმისთვის, რომ რაღაცა გაიტანოს შრომელთა ინტერესები. ავთო, უნდა კითხო, როდესაც ვსაუბრობ ჩვენ რაღაცა პროფესიულ კავშირებზე და დისკრედიტირებულია კი ბატონო და ახსენდებათ საბჭოთა კავშირის სამწუხაროდ, მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ
ესე ტრადიციულ დემოკრატიებს, დასავლურ დემოკრატიებს, იქ საკმაოდ ძლიერია პროფკავშირების ინსტიტუტი. ხო არ არის რაღაცა პირდაპირი კავშირი დემოკრატიის განვითარების პროცესსა და პროფესიულ კავშირებს შორის? რა როლს თამაშობს დემოკრატიზაციის პროცესში პროფესიული კავშირი? შეიძლება ასეც თქვათ ეს კითხვა. ძალიან კარგი კითხვა და ძალიან მნიშვნელოვანს როლს თამაშობს იმისთვის, რომ გაჟღერდეს მშრომელების ინტერესი, იმ ადამიანების ინტერესი, რომლებიც ყოველდღურად ჩართულები არიან ამ დოლარის შექმნაში, რეალურად, რომლებიც დაჩაგრულები არიან ყოველდღურ ურთიერთობაში დასაქმებულთან, რომელთა ხმა არ ისმის არც სამუშაო ადგილზე, სამუშაო ადგილზე დემოკრატია არის კიდე ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც არ არსებობს ამ ქვეყანაში და პროკავშირი არის სწორედ სამუშაო ადგილზე, მათ შორის სამუშაო ადგილზე ამ დემოკრატიული პროცესების წამხალისებელი და პროკავშირი არის ის ეს გაერთიანება, რომელმაც უნდა უზრუნველყოს შრომელების და არამარტო შრომელების ჩართულობა დემოკრატიულ პროცესებში. ანუ ეს არის უმნიშვნელოვანესი ასე ვთქვათ ინსტრუმენტი მოქალაქეებისთვის, იმისთვის რომ ჩართულები იყვნენ დემოკრატიულ ცხოვრებაში. აქვე მინდა არჩემილი არ გამოხმაუროთ, კონდიტორი ბევრი დრო არ აქვს, მაგრამ მინდა ვთქვა ორი სიტყვა ან სერვისის სექტორზე, სადაც განსაკუთრებით ჩის. არის ამბავზე ჩვენც გვინდოდა რომ გეკითხა ეს ეს გავრცელდა განცხადება, რომელსაც რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს, ხო? ანუ ეს ამ ნაწილში გვინდოდა განცხადების შესახებ გეკითხა და აქვე გეკითხა რამდენად არის რეალური ბერკეტი პროფკავშირები ამ უფლებების დაცვის ან თუ სრულად დაცვის არა რაღაცა ის შეჩერების, მაგრამ ეს პრევენცია რამდენად არის პროფესიული კავშირების არსებობა. პრინციპში სანამ კოტე პასუხს დაიწყებს ჩვენი აწ უკვე შემდგარი პროფკავშირის სახელით, მინდა სოლიდარობა გამოგიცხადოთ დასაქმებულთა უფლებების დაცვაში და მათ შორის სერვისების სფეროში დასაქმებული ადამიანების უფლებების დაცვაში, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე რთული ვითარება სწორედ ამ სფეროშია. ბოდიში რომ გაგაწყვეტინეთ ახლა შეგიძლიათ თქვი პასუხოთ. ახლა მადლობა და ზოგადად ეს სოლიდარობის საკითხი, ანუ პროფკავშირები არ არიან მარტონი ამ ბრძოლაში, აუცილებელი არ უნდა იყვნენ, აუცილებელი სხვადასხვა სექტორში და სხვადასხვა სფეროში დასაქმებული ადამიანების გაერთიანება, რაღაც სოლიდარობის ქსელის შექმნა, სადაც რომლითაც მოხერხდება რეალურად საერთო ინტერესების გატანა სოციალური სამართლიანობის, სოციალური თანასწორობის მიმართულებით ქვეყნის და სახელმწიფოს განვითარება და გაუმჯობესება. რაც ხო, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბოლო დროს პროკავშირული მოძრაობა, პროკავშირული საქმიანობა გააქტიურებული არის, ამაზე მეტყველებს ახალი პროკავშირები, რომლებიც იქნება და რომლებიც ჩაერთვებიან თქვენ გადაცემაში მალე. თუმცა განსაკუთრებით ჭირს პროკავშირის შექმნა მაგალითად სერვისის სექტორში, სადაც ადამიანების მობილობა, დასაქმებულების მობილობა, გადინება ძალიან ხშირია, მათ შორის სწორედ იმიტომ, რომ ძალიან ძიმე შრომითი პირობები აქვთ ამ ადამიანებს, ეს რაღაცა ესეთი მოჯადოებული წრე არის, სადაც ძირითადად, ნუ აქ რო ვისაუბროთ იგივე სპარის მაგალითზე, სუპერმარკეტების ქსელებზე, აქაა დასაქმებული ძირითადად სტუდენტები, რომლებიც მუშაობენ ახლა მიზერულ ხელფასზე, რომლებსაც აქვთ უამრავი პრობლემა, რაღაც ექსპლუატაციური უსამართლო გარემო აქვთ, ღირსების შემოახავი გარემო აქვთ შექმნილი, მათ სამუშაო არარეგულირებული სამუშაო დრო იქნება, ეს რაღაცა ნაბა ლიმიტოზე განაკვეთური შრომა, ჭარიმების რაღაცა პრაქტიკა და ეს თვალთვალი, ეს კარგად ვიცით, ხო, სხვადასხვა სუპერმარკეტში გამოვლინდა ეს რაღაცა მართლა უზნეო პრაქტიკები, რაღაცა მართლა ფეხზე უწევს დგომა ამ ადამიანებს მრავალი საათის განმავლობაში და არავინ მოკითხავი და პატრონი არ არის, რომ ეს რაღაცა უფლება და რაღაცა ამ ადამიანების უფლება იყოს დაცული. და ამას ყველაფერს ემატება ის, რომ ამ ადამიანების ხარჯზე რეალურად ადამიანის სიცოცხლის ჯანმრთელობის, ფიზიკური უსაფრთხოების ხარჯზე ზოგავს ფულს სუპერმარკეტი და არ ხარჯავს და არ იხდის ფულს კერძო დაცვაში. ერთი კითხვაც უნდა დაგისვათ და რაღაცნაირად შევაჯამოთ. თქვენ საუბრისას ახსენეთ, რომ ერთი წამი უბრალოდ რომ აი ნამ დაცვაში არ იხდის ფულს, იმიტომ რომ უშუალოდ თავად დასაქმებულს ეკვითება ხელფასიდან ის თანხა, რომელიც შეიძლება რაღაცა ნივთის დაკარგვის თუ დაკარგვის თუ მოპარვის შემთხვევაში ეს თანხა ეკვითება ამ ადამიანს ჯიბიდან, ხო? ანუ რაღაცა ბატონო, ნუ სერვისის სფეროში არსებული რეალობა ცნობილი არის საზოგადოებისთვის, არაერთხელ ქონია შემთხვევა. ნიშნების გამო შეუძლებელი ხდება, ძალიან რთულია აი პროკავშირების
შექმნა, მაგრამ აუცილებელია, რომ ჩვენ იმუშაოთ ამაზე, რომ სხვა პროკავშირებმა იმუშაონ ამაზე, რომ წაახალისონ სერვისის სექტორში პროკავშირული მოძრაობა, გაერთიანება და ეს იქნება წინაპირობა იმისა, რომ ეს ელემენტარული რაღაც ცივილური პირობები უზრუნველყოფილი იყოს ამ ადამიანებისთვის. დიახ, თუ დაასრულოთ კითხავთ, მაშინ ბოლო კითხვასაც შევაჯამოთ თან. თქვენ საუბრის დროს ახსენეთ, რომ გააქტიურებულია პროკავშირებიო. მინდა კითხოთ, ან თქვენი შეფასება მითხარით, რასთან გვაქვს რეალურად რა ხდება ის, რომ პროფკავშირები აქტიურდება, უნდა გაგვიხარდეს თუ პირიქით არის, ანუ კანონის აღსრულებასთან გვაქვს საქმე და რეალური მოცემულობა ქვეყანაში რაც არის, ის გვაიძულებს, რომ პროფესიული კავშირები გავააქტიუროთ, დავაფუძნოთ და ასე შემდეგ. როგორ ხსნით თქვენ ამ ფაქტს? ანუ პროფკავშირული საქმეა, პროფკავშირული გაერთიანებები დღეს არის ერთადერთი გზა ამ შრომელთა ინტერესების და შრომელთა უფლებების დასაცავად, იმიტომ რომ სასამართლო რეალურად არ არსებობს შრომელისთვის, რამდენიმე წყითი წელება ხოლმე საქმეები, შრომის ინსპექცია ვერ არის ერთი ძლიერი და არ აქვს იმხელა მანდატი, რომ დაიცვას შრომითი უფლებები და შრომის ინსპექციის იმედზე ამ ეტაპზე სანამ შესაბამისი ცვლილებები არ მოხდება. ვერ ვიქნებით, არ არსებობს რაღაცა მედიაციის გზები, შიდა მექანიზმები დავის მოგვარების, ანუ ერთადერთი გზა არის გაერთიანება შრომელების, პროკავშირების შექმნა და პროკავშირების შორის ქსელების და სოლიდარული რაღაცა გაერთიანებების ფორმირება იმისთვის, რომ რაღაც საერთო ფრონტი გავაჩინოთ მშრომელთა ინტერესებისთვის საბრძოლველად. ეს არის ერთადერთი გზა მშრომელთა ინტერესების და არა ანუ ზოგადად სახელმწიფოს როგორც რაღაცა სამართლიანი, სოციალურად თანასწორი და კეთილდღეობის სახელმწიფოს ფორმირებისთვის ერთადერთი გზა და არხი არის სწორედ პროკავშირული საქმიანობა და ამიტომ კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ ნაბიჯს და გისურვებთ წარმატებას და უსურვებთ პროკავშირებს წარმატებას, რომელიც ხა ჩაგერთვებიან და დიდი მადლობა ყველას ამ პროფეს მოქალაქეებს, რომ სწორედ თქვენზე გადის ბრძოლის ფრონტი, ასე ვთქვათ, და თქვენი საქმიანობა იქნება, უნდა იყოს, ვთქვათ, ის საქმიანობა, რომელიც წინ გაგვიძღვება უკეთესი ქვეყნისთვის და უკეთესი უბრალოდ. დიდი მადლობა, კოტე. პრინციპში დღეს დღევანდელ განცხადებაშიც აღვნიშნეთ, როცა პროფკავშირი წარვადგინეთ, რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ ჟურნალისტები ვართ, უკვე პროფკავშირიც ვართ და ვიქნებით სოლიდარულები და მოკავშირეები ყველა ადამიანისთვის, ვინც თავისი უფლებებისთვის იბრძვის ქვეყანაში, მათ შორის თქვენი მოკავშირეებიცა ვართ. შეგიძლიათ ასეც ჩათვალოთ. კოტე ერისთავი, მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური პროგრამების დირექტორი კოტე ერისთავი გვესაუბრებოდა.